ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გიგა ნასარიძის დაჯარიმებას ითხოვს. არასამთავრობო ორგანიზაცია ფიქრობს, რომ არ იყიდება საქართველოს ხელმძღვანელმა უკანონო შემოწირულობა განახორციელა, რითაც სახელმწიფო აუდიტი უნდა დაინტერესდეს. ახალგაზრდა იურისტების განმარტებით ნასარიძის გაერთიანებას საარჩევნო მიზნები არ აქვს, რის გამოც მას პარტიასთან გათანაბრებული ორგანიზაციის სტატუსი არ უნდა მიანიჭონ. შესაძლოა ორგანიზაცია სურს ასეთი სტატუსით ისეთი საქმიანობა განახორციელოს, რაც სხვა შემთხვევაში კანონით დაიშვებოდა. ანუ კანონმდებლობით რომელიმე პარტიის წინააღმდეგ ფინანსური რესურსის ხარჯვას იგივე შეზღუდვები უწესდება, რაც პარტიის სასარგებლოდ განხორციელებულ შემოწირულობას, ნათქვამია ასოციაციის განცხადებაში. შეგახსენეთ, რომ ნასარიძის ორგანიზაცია პერსონალურად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ არის შექმნილი და სურს საზოგადოება მის რუსულ ინტერესებში დაარწმუნოს. ამ მიზნით არ იყიდება საქართველომ უკვე მოამზადა რეკლამები, რომლებიც ტელევიზიით გადის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მიიჩნევს, რომ ეს ვიდეო-რგოლები იურიდიული პირის მიერ განხორციელებული შემოწირულობა, რაც დახარჯული თანხის 5 ოდენობით ისჯება.